Salmebi, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Და პირველი კითხვა ბუნებრივია, მინდა დაგისვათ ივანიშვილზე, ახლად გამოჩენილ ლიდერზე. თქვენ ისევე როგორც თქვენი კოლეგები, დიპლომატიური კორპუსი თითქმის მთლიანად შეიკრიბეთ მის რეზიდენციაში. Ამ ფაქტს ასეთი შეფასება მოჰყვა ზოგიერთი ექსპერტისგან, როდესაც ივანიშვილთან პირადად ელჩები მივიდნენ, ეს იმას ნიშნავს, რომ მის პიროვნებას ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ. ეს უკვე არის განაცხადი როგორც ჩვენი ხელისუფლებისა და ოპოზიციისთვის, ასევე მთელი მსოფლიოს მიმართ. ეთანხმებით თუ არა ამ შეფასებას, თუ ფიქრობთ, რომ ის გადაჭარბებულია? Well, first off, let me say that it's great to be back on your show. And I'm really pleased to be here tonight to talk about a variety of issues. And let me say before we start, I'd just like to extend my condolences to the families of the victims of the earthquake in eastern Turkey today. And I think it's always important for us to remember, even as we debate the important issues of politics in the day, that there are always people in the world who need support in times of suffering. And we certainly are thinking about them as they work through these problems. Now, I'm Sam Zimmer's transworth. Join third consultants. თქვენ კითხოს უბრუნდები. მიმაჩნია მნიშვნელოვანია შევხედოთ ჩვენ საუბარს, ჩვენს მონაწილეობას ამ საუბარში ან ბატონ ივანიშვილთან იმ კონტექსტში, რაც სახელმწიფო მდივნის მოადგილემ ბატონმა ბერნსმა განაცხადა გასულკვირა საქართველოს სტუმრობისას. და ეს ის არის, რაც მე მითხოვს არაერთხელ საქართველოს ყოფნის დროს. ჩვენი მხარდაჭერა საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტებისადმი და საქართველოს ევოლუციისადმი ეფუძნება ჩვენს მხარდაჭერას ამ ქვეყნის ხალხისადმი. ჩვენ არ უჭერთ ხარს რომელიმე კონკრეტულ პირს ან კონკრეტულ პარტიას, ჩვენ ხარს უჭერთ მთელ რიგ შედეგებს. ჩვენ დაინტერესებულები ვართ, რომ გავაძლიეროთ საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტები. ჩვენ ვცდილობთ დავეხმაროთ ამ ქვეყნის მოქალაქეებს, რომ გაიარონ საპარლამენტო არჩევნები მშვიდობიან და შედეგებით მიღებულ შედეგებში. და ეს შედეგები იქნება ისეთი, რომ საზოგადოებისთვის იყოს მისაღები იმ პერიოდისათვის. მნიშვნელოვანია, რომ შემდეგი ციკლი არჩევნების და ისეთ შედეგი დასრულდეს, რაც იქნება ლეგიტიმური, რაც გააზრდის ლეგიტიმურობას დემოკრატიული პროცესის საქართველოს მოქალაქეების შეხედულებით. და კონტექსტი მე და ჩემი კოლეგები დიპლომატიური კორპუსიდან სურდა მიგვეღო ინფორმაცია ბატონ ივანიშვილიდან, სგან იგი იწყებს თავის პოლიტიკურ კარიერას, თუ რა მოსაზრებები აქვს, რა მიაჩნია იმას გამოწვევები საქართველოსთვის, რა შედეგებს თავაზობს, რა მოსავალს თავაზობს. ჩვენ ხვდებით პოლიტიკურ სპექტრის წარმომადგენლებს საქართველოში. თუმცა გასაგებია, რატომ მიანიჭეს ასეთი სიმბოლური მნიშვნელობა დიპლომატიური კორპუსის მისვლას ივანიშვილთან რეზიდენციაში, რადგან როგორც წესი პოლიტიკური პარტიების, ოპოზიციური პარტიების ლიდერები თქვენს რეზიდენციაში მოდიან თქვენთან სასაუბროთ. ამიტომ ეს იშვიათად ხდება, როდესაც დიპლომატიური კორპუსის სრული შემადგენლობით მიდის ერთი ოპოზიციური ლიდერთან, მასჯერ პოლიტიკური პარტიაც არ აქვს. თქვენ არაფერს არ ხედავთ ამაში სიმბოლურს? Well, I think it's people tend to read into specific events common room at the hotel up there talking to just regular citizens ისეთ დროს, როგორც იქნება შესაძლებელი.
გასაგებია გადავიდეთ უფრო მნიშვნელოვან საკითხზე, შინაარსზე და იმ კონტექსტზე, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ. სწორედ ამ კონტექსტში რამდენად მნიშვნელოვნად გეჩვენებათ ასეთი ფინანსური შესაძლებლობების მქონე ადამიანის გამოჩენა პოლიტიკაში და თქვენ ალბათ გაიცანით მის განცხადებებს, ჯერ მხოლოდ მის შესახებ ვიცით განცხადებებით მას არ ქონია სატელევიზიო გამოსვლა. და თუნდაც მედიის ნაწილში რას ფიქრობთ მასზე, როგორ ხედავს ის დამოუკიდებელი მედიის ფუნქციონირებას? აი ამაზე როგორია თქვენი შეფასება? ადამიანს, რომელიც ძალიან ბევრს ფიქრობს მედიის თავისუფლებაზე. Well, I appreciate the question and I'm glad to hear you asking it. I think it's less important what Not I think about Mr. Ivanishvili's views on any particular issue, People drawing conclusions based on rumors or a portion of the facts or a little bit of a window into an event without a sufficiently broad, dispassionate, independent, objective view of the situation from a journalist or a journalist that are balanced and presenting both sides of the story. And I guess, as Mr. Ivanishvili აგრძელებს მის პოლიტიკურ საქმიანობას, მნიშვნელოვანი იქნება მისთვის, რომ მან მისცეს მოსხლეობას ამის საშუალება და იმედი მაქვს, რომ იგი შეძლებს რომ ჟურნალისტებთან იკონტაქტოს და რომ ჟურნალისტები დაუკავშირდნენ მათ, ვინც შეეცდებიან დაუსვან მათ კითხვას, აი ზუსტად ასეთი ობიექტური ხედვის მისაღებად. ჩავცდილობთ ბატონობას, მაგრამ ჯერჯერობით ეს არ გამოგვდის, რადგან ის არ თანხდება ჩვენს გადაცემაში მონაწილეობაზე, არამარტო ჩემ ტოკ-შოუში, არამედ თავად პირველი არხის არც ერთ შოუში. გადავიდეთ უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე. სახელმწიფო მდივნის მოადგილე მულიან ბერსმა, რომელიც აქ იმყოფებოდა რამდენიმე დღის წინ, განაცხადა, რომ მოუწოდებთ საქართველოს განახორციელო საარჩევნო კოდექსისა და პოლიტიკური გარემოს რეფორმა, რათა უზრუნველყოს მომავალი ორი წლის განმავლობაში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, რისი შედეგიც იქნება 2013 წელს ხელისუფლების სრულად დემოკრატიული გადაცემა. ბოლო ფრაზა სრულად დემოკრატიული გადაცემა გახდა პოლიტიკურ წრეებში გარკვეული ინტერპრეტაციის საშუალება. ოპოზიციამ გაიგო ნაწილმა, რომ ამერიკა მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ გადასცეს ძალაუფლებამ არჩევნების გზით ოპოზიციას, ხოლო ხელისუფლებამ თქვა, რომ გადაცემა ნიშნავს, რომ თავისუფალი არჩევნები ჩატარდეს და ვინც მოვა ხელისუფლებაში, ის იქნება ლეგიტიმური. მაგრამ არის თუ არა ეს მაინც მინიშნება, მე მინდა მოკლე კითხვა დაგისვათ ამასთან დაკავშირებით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს არ სურს, რომ მიხეილ სააკაშვილი იხილოს როგორც ამ ქვეყნის ფაქტობრივი მმართველი 2013 წლის არჩევნების შემდეგ. იყო თუ არა ასეთი ნათელი მესეჯი ამ ერთის შეხედვით ჩაულებრივ ფრაზაში? From my perspective, the debate and discussion debate და საუბრები სახელმწიფო მდივნის მოადგილის ბერნსის დაკვირვებაზე reflects I think this ასახავს polarization ღრმა პოლარიზებას საქართველოს, რაც არის საქართველოს პოლიტიკაში. I think it's important not to overly მნიშვნელოვანი რომ არ უნდა ჩავწუდოთ ზედმეტად ჩავკირკიტოთ როგორც ამ იყოს განცხადება ამერიკის შეერთებულ შტატების სახელმწიფო გაკეთებული სახელმწიფო მდივნის მოადგილის კომენტარი იყო ძალიან თანმიმდევრული იმ განცხადებებში რომელსაც ჩვენ წლების განმავლობაში ვაკეთებთ და თუნდაც რაც მაგალითად ხდება პირველი ჩამოსვლისა საქართველოში
ფუნდამენტალურად დემოკრატიული განვითარება ამ ქვეყნის გაძლიერება და გაღრმავება ამ ქვეყნის დემოკრატიული კულტურისა დამოკიდებულია ამ მომავალში ჩასწავლებელ არჩევნებზე, როგორც საპარლამენტო, ასევე საპრეზიდენტო არჩევნებზე. Მე გვეჩნია მნიშვნელოვანია, რომ ეს საარჩევნო პროცესები მოხდეს უფრო კონკურენტულ გარემოში, რომ იყოს უზრუნველყოფილი ინფორმაციის ხელმისაწვდომია მოქალაქეებისათვის, რომ მათ თავად გააკეთონ დასკვნები, რომ მედიასთვის იყოს ხელმისაწვდომი ინფორმაცია კანდიდატებზე, მიერ გაშგირებული, რომლებიც წარმოადგენენ სხვადასხვა ხედვას, რაც ასახავს მათ პოზიციას. რომ პარტიებს ჰქონდეთ შესაძლებლობა მოიპოვონ დაფინანსება და კონკურენტულად იმოღვაწეონ. და ეს არჩევნები ჩატარდეს სამართლიანად, გამჭვირვალედ. And based on voter lists, იყოს დაფუძნებული ამომრჩეველთა სიებზე, რომელშიც ექნება წმენდა საქართველოს მოქალაქეებს. ჩვენ პატივისცემთ ამ არჩევნების შედეგებს. And the results of those elections should be in ამ არჩევნების შედეგები უნდა იყოს თანხმედრეში საქართველოს კონსტიტუციასთან. ამ წერტილამდე მისასვლელად მთელი რიგი ნაბიჯები გადასაგმელი და ალბათ ნაადრევია ჰიპოთეტიკური საკითხების მსჯელობა და ნაადრევი დასკვნების გაკეთება. ჩვენ უსმენთ ყველა ადამიანს ამ საზოგადოებაში, იქნება ეს მთავრობის წევრი თუ არა, რომლებიც წარმოადგენენ სამოქალაქო საზოგადოებას. რომელიც მუშაობს იმისათვის, რომ გააღრმავოს დემოკრატიული კულტურა საქართველოში, რომ უკეთესი დასკვნები გაკეთდეს და გაძლიერდეს კონკურენტული გარემო ამ არჩევნების წინ. არის არჩევნები, თავისუფალი და კონკურენტუნარიანი არჩევნები და ამის შემდეგ ნებისმიერი შედეგი იქნება საერთაშორისო საზოგადოებისთვის მისაღები. Well, I think it depends on how those elections are conducted. იმაზეთ როგორ ჩატარდება ეს არჩევნები და რა იქნება შედეგი. და როგორც აღნიშნე. I'm not going to engage in hypotheticals about თეორეტიკულ საკითხებს, ჰიპოთეტიკურ თემებზე ვისაუბრო თუ რა იქნება შედეგი იმ არჩევნებისა, რომლებიც ერთ-ან ორ წელიწადში შედგება. მაშინ პრაქტიკულად რომ ვისაუბროთ, არის თუ არა კონკრეტული ნაბიჯები გადადგმული საარჩევნო გარემოს გასაუმჯობესებლად. უკვე ხედავთ თუ არა ხელშესაღებ შედეგებს ამ მიმართულებით? I see some tangible results. I'd like to see more tangible results. Minda vikhilo meti shekhelshesakhebi nabijebi. We'll all be looking carefully and closely to see how the Venice Commission როგორი იქნება ვენეციის კომისიის პასუხი და შეფასება საარჩევნო კოდექსის შესწორებების confused by ცოტა დაბნელობა გამოიწვია იმ გადაწყვეტილებამ რომელიც civil society სამოქალაქო საზოგადოების სტატისტიკა გაკეთებული კითხვა რომ გაეკეთებინა მიეწოდებინა თავისი კომენტარები და შენიშნები the UNM decided to introduce a national მოძრობამ შემოიტანა ახალი საარჩევნო კოდექსი რომელსაც სჭირდებოდა მთელი რიგი ადამიანები რომლებსაც უნდა იმუშავა მისათვის რომ კურსი შეცვლილიყო და a different set of circumstances different გაიცათ პასუხი ახალი გამოწვევებისათვის და ახალი ლოტერებისათვის მნიშვნელოვანია რომ გაგრძელდეს თანამშრომლობა და მუშაობა ერთობლივი იმისათვის რომ გამოჯობესდეს საარჩევნო გარემო ეს არ უნდა მოხდეს იმის ხარჯზე რომ რომელიმე პარტიამ დათმოს თავისი პოლიტიკური ინტერესები ან უარი თქვას იმაზე რომ იბრძოლოს კონკურენტულ გარემოში და მოიპოვოს საარჩევნო ადგილები და ბოლო კითხვამდე და დაგესვათ სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაზე რომელიც ისევ რჩება ძალიან მნიშვნელოვანი თემა ეს არის რუსეთის გაწევრიანებაზე ამ ორგანიზაციაში საქართველოს ამბობს და ის არის თანამიმდევრული თავის პოზიციაში ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით რუსეთის გაწევრიანებას სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ დაწესდება საერთაშორისო კონტროლი საქონლის ბრუნვაზე ოკუპირებულ რეგიონსა და რუსეთს შორის არსებულ საზღვარზე ამ პირობას რუსეთი არიხებს რაში ხედავთ გამოსავალს და პარალელურად ჩვენ ხედავთ რომ ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან მოტივირებულია რომ ხელი შეუწყოს რუსეთის გაწევრიანებას ამ ორგანიზაციაში რუსეთში ამერიკის ელჩმა განაცხადა რომ ობამას ადმინისტრაცია მზად არის ვიხილოთ რუსეთი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რაც შეიძლება მალე იმედია ეს მიმდინარე წელს მოხდება როგორ მოხდება ეს თუ რუსეთი არ დათანხმდება საქართველოს წინადადებაზე განხორციელდება ზეწოლა საქართველოზე
Well, let me say that as my colleague in Moscow, John Barlow, President Obama and the administration believe it is very much in America's interest, very much in the interest of every WTO member to see Russia as a part of that organization, to bring its trade relationships under the rules of WTO and to participate in that rules-based organization. We think that's a healthy development for Russia's relationships with its neighbors, with us, European nations, and other WTO members. We also believe საქართველოს პირობებს თანხმობა რუსეთის ამ ორგანიზაციაში გაწევრიანებაზე ტოლფასი იქნება, რომ საერთაშორისო დავაკანონოთ რუსეთის მიერ იარაღის ძალით დაკანონებული ახალი საზღვრები. Არის თუ არა ეს საფრთხე რეალური? What I would say is, you know, up to this point in time, accession to the WTO has been on the basis of consensus of all members. And we have, up to this point, strongly supported Georgia's right to come to its own agreement with Russia. And it's in that spirit that we have been encouraging both parties to work hard to try to work out. Yes, I'm going to talk about the other side of the drama, but I'm going to talk about the other side of Chicago's NATO summit. თან დაკავშირებით აქ ჩამოსულმა საფრანგეთის პრეზიდენტმა მართალია ირიბი, მაგრამ მინიშნება მაინც გააკეთებს, რომ საფრანგეთი ხარს უჭერს საქართველოს წრაფვას ნატოსკენ. საფრანგეთი გერმანიასთან ერთად ეწინააღმდეგებოდა საქართველოს გაწევრიანებას ნატოში და ამ განცხადების შემდეგ გარკვეულწილად გაჩნდა განცდა, რომ შესაძლოა ჩიკაგოს სამიტზე ჩვენ რაღაც ახალი მივიღოთ. Არის თუ არა გარკვეული, ასე ვთქვათ, პერსპექტივა იმის, რომ საქართველო უფრო მაღალ ეტაპზე უფრო დაწინაურდეს, ვთქვათ, ნატოსთან ურთიერთობაში? Well, let me say that the United States continues to strongly support Georgia's aspirations to join the alliance, as reflected in Lisbon, and we continue to work closely with the government to support its efforts to prepare for membership. We're deeply grateful for Georgia's contributions in Africa under NATO's Russia's mission. That's an important contribution to the alliance. ამ მომენტიდან ჩიკაგომდე, რაც იქნება ხელშემწყობი საქართველოს წინსვლისთვის, მინდა წინ გავუსწრო, მაგრამ ვიტყოდი, რომ ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას საქართველოს მთავრობასთან იმისათვის, რომ უზრუნველყოფილიყოს პროგრესი საქართველოს ნატოში გაწევრიანების გზაზე. ბატონ ბას, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ამით ჩვენ გადაცემა